ქენი სანა ადამიანი ჯერაშები ქენ ოჯახს გამომარჯოს შენს გაგიმარჯოს დალი დალი ماشي ماشي როგორ რაც ჩემია ის ჩემია ის თქვენია თქვენი კი ჩემი გადიშდი? მაპატი ედომენიკ ვარ მინდოდა, მაგრამ ასე მიბრძანა იმან დომენიკო. Abrázame amor, no me dejes, no me mates a mí. Abrázame amarte, hasta que dejas lo que tú verás. ფერი რიგზე. ოა, უკვე პირველი საათი. ოჰო, მიჭებული იქნება. დავიშალოთ, არა. Oh!
სამას იგი კონსალეირო დამიცახეთ კონსალეირო ჩაველს ანიშნავს მე ალექსანდროს უფასი ძმა. ვაი! ვაი, ვაი, ვაი! არ ვიცი, მაგრამ ზნაღულიანად და თანაც სიხარულით შემომსგეროდა. სიძულულით თუმცა კარგად უნდა იცოდე. მაგრამ ესეც ყოველთვის განუყრელად უნდა გახსოვდეს. თუ დედამიწას რაც ატრიალებს